საქართველოს დიპლომატიური ბრძოლის შედეგი ლისაბონის სამიტზე მიღებულ საბოლოო კომუნიკეში საქართველოს დამოუკიდებელი თავი ეძღვნება. Параგრაფში საუბარია, რომ ალიანსი განაგზობს საქართველოს მხარდაჭერას ტერიტორიული მთლიანობის მიმართულებით და მიესალმება მისწვლილს ავღანეთის სამშვიდობო მისიაში. Ალიანსი ასევე მხარს უჭერს საქართველოს მისწრაფებას ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. Საქართველოზეა საუბარი ასევე სამიტზე მიღებულ ნატოს უსაფრთხოების კონცეფციაშიც. ნატოს პრიორიტეტები მომავალი 10 წლის განმავლობაში განსაზღვრულია. Ორივე დოკუმენტში, რომელიც ალიანსის 28 ქვეყნის ლიდერმა ერთხმა დაამტკიცა ბუქარესტის სამიტის, ყველა ვალდებულება შენარჩუნებულია. ნატო რუსეთს ამჯერად ოფიციალური დოკუმენტით მოუწოდებს შეასრულოს 2008 წლის ხელშეკრულებებით აღებული ვალდებულებები. 24 სამიტის საბოლოო დეკლარაციაში, რომელსაც ხელი ნატოს წევრი ყველა ქვეყნის ლიდერმა მოაწერა, ერთ-ერთი მთავარი თავი საქართველოს ეძღვნება. ერთობლივი კომუნიკე ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტია, სადაც ასახულია ყველა ის ვალდებულება, რომელსაც ნატო ალიანსის წევრი და პარტნიორი ქვეყნების მიმართ იღებს. ნატოს 10 წლის სამოქმედო გეგმაში პირდაპირ წერია, რომ შესრულდება ბუქარესტის სამიტზე ნაკისრი ვალდებულებები და საქართველო ნატოს წევრი გახდება. Ახალ დეკლარაციაში საქართველო არც ერთ ქვეყანასთან მიბმული არ არის. Ახალ კონცეფციაში ჩაიწერა მხოლოდ საქართველო და არა საქართველო და უკრაინა, რადგან ალიანსის წევრი ქვეყნები თვლიან, რომ უკრაინის ხელისუფლების ფრთხილი პოზიციის გამო საქართველო არ უნდა დაბრკოლდეს და ამიტომ საქართველოს კონკრეტული თავი მიეძღვნა. ახალი გადაწყვეტილება არის უხარესად მიმართებაში, რაც გულისხმობს მხოლოდ საქართველოს სამმართველოში პოლიტიკურ გადაწყვეტილებას წევრობასთან დაკავშირებით. ანუ კომუნიკეში წერია, რომ სახელმწიფოს მეთაურები შეთანხმდნენ, რომ საქართველო გახდება ალიანსის წევრი. Საქართველო მუდმივად მოიაზრებოდა ხოლმე სხვადასხვა ქვეყანასთან ერთად. ეს არის ის სამიტი, რომელზეც საქართველოსთან დაკავშირებით იყო მიღებული მხოლოდ საქართველოსთან დაკავშირებული გადაწყვეტილება. Მოსკოვის არაერთი მცდელობის მიუხედავად დოკუმენტის ტონი რუსეთის მიმართ მკაცრია. კომუნიკაში ოფიციალურად ჩაიწერა, რომ ნატო უწოდებს რუსეთს უარი თქვას აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის აღიარებაზე და შეესრულოს 2008 წელს ნაკისრი ვალდებულებები. ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილება არის არამარტო კიდევ ხელახლა დადასტურებული, არამედ ხაზგასმულია, რომ ეს გადაწყვეტილება არის საქართველოს ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით, ასევე არის ერთმნიშვნელოვნად კიდევ ერთხელ ხაზგასმული საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერა საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში და არის მოწოდება რუსეთისადმი, აი რუსეთის თავში, რომ ეს არის მყარი პოზიცია რუსეთის მიმართ მოწოდება, რომ რუსეთმა პატივის წეს და შეასრულოს ის ვალდებულებები, რომელიც მან აიღო. Უპრეცედენტო მხარდაჭერის კვირა საქართველოსთვის ისტორიული დოკუმენტის მიღებით დასრულდა. მომდევნო 10 წლის გეგმაში ალიანსი საქართველოს მის პარტნიორ ქვეყანად მოიხსენიებს. პოლიტიკოსების განცხადებით ამას ხელი შეუწყო ქვეყნის აისაფის მისიაში მონაწილეობა. ჩვენმა დიპლომატიამ და ჩვენმა დელეგაციამ შეასრულა ის ამოცანა, რაც ჰქონდა დეკლარაციაშიც, ამ სამიტის დეკლარაციაშიც და ახალ სტრატეგიულ კონცეფციაში საქართველოს შესაბამისი ადგილი დაიკავა. მინდა ვთქვა, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, კაფიო სიგნალი არის საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ მოსკოვში გაგზავნილი. ის, რომ შეხვედრა პრეზიდენტ ობამასა და პრეზიდენტ სააკაშვილის შორის შედგა აქ ამ დროს, ესეთ პოზიტიურ კონტექსში, როცა ნატოსა და რუსეთის ფედერაციაში შორის, არ არის შემთხვევითი ჩვენი აზრით და თვითონ შეხვედრის შინაარსიც ძალიან, როგორც პრეზიდენტმა თქვა, სააკაშვილმა კარგად ინფორმირებულა პრეზიდენტ ობამასა საქართველოს საკითხებით, ძალიან კაფიო გზავნილი, რომელიც მივიღე ჩვენ ამ შეხვედრაზე, ყველა მიმართულებით ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავების, საქართველოს სუვერენიტეტის მხარდაჭერის, ბუნებრივია ავღანეთის თემაზე მომავალი თანამშრომლობის და მადლიერების ქართული ხალხის მიმართ, ამის მინდა ხაზი გაუსვა ჩვენი წვლილის გამო, ეს ყველაფერი ერთად არის ის ფუნდამენტი, რაც სჭირდება საქართველოს, რომ გააგრძელოს სვლა ჩვენს მიერ არჩეული გეზით.
24 სამიზე საქართველოს ალიანსის წევრი ქვეყნებისგან მხარდაჭერა ორ მხრივ შეხვედრებზეც მიიღო. მიხელ სააკაშვილი ერთადერთი პრეზიდენტი ავღანეთის პირველ პირთან ერთად, რომელსაც თეთრი სახლის ლიდერი ლისაბონის სამიტის ფორმატში შეხვდა. ბარაკ ობამამ არა მარტო მხარი დაუჭირა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, არამედ ხაზგასმით აღნიშნა, რომ შეერთებული შტატები ამ მიმართულებით აქტიურად მუშაობს. Lisabonis summit დასრულების შემდეგ ნატოს გენერალურმა მდივანმა შემაჯამებელი ბრიფინგი გამართა. Andes Pograsmusenმა მომბის კორესპონდენტის ქეთევან კარდავას შეკითხვას უპასუხა. Ალიანსის გენერალური მდივნის განცხადებით ნატო რუსეთს შორის ახალი ურთიერთობების დასაწყისი დადებითზე გავლენას მოახდენს რუსეთს საქართველოს შორის არსებული პრობლემების მოგვარებაზე. Rasmussenის თქმით, ნატო რუსეთთან ურთიერთობის ყველა ფორმატ საქართველოს საკითხზე სასაუბროთაც გამოიყენებს. This is also of Mr. Secretary General. Batono Generalurum Divano, Rogor Pikropze, Natos Urtierto Bebis Gaum Jobeseba, Rusetan, Ta Ahali Dasatrisi, Rogor Squentquist, Muartens Tuaras, the Gavlenas, Sakartol Sada Ruset Choris, Davis Mugarebas. I hope to see a resolution. May Medimaxoma Usia Mono conflict is Dasas Roswick Hill out. Mindadagart Monotrom, Imchacho, Shiromel Chenchequen, Rusetan, Consultatiebis, Sakartol Sakit Sazgan Wichil out. Natos Positia Utsulevcheba, but if you undoubted Sakart. Suverenitetsa da territorium tlianobas. NATO განაგზობს არაღიარების პოლიტიკას აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთის მიმართ. Მე იმედიმაქვს, რომ შევძლებთ კონფლიქტის გადაჭრის გზების პოვნას. Სხვა სიტყვებით, რომ ვთქვათ, მე მჯერა, რომ ეს ჩვენი ურთიერთობების გაუმჯობესება რუსეთთან დადებით წილს შეიტანს საქართველო-რუსეთის საკითხის გადაწყვეტაში. Lisabonis summit-ზე მიღებული დეკლარაციის შესახებ ინფორმაცია საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. ნატოს წევრი სახელმწიფოების მეთაურთა მიერ მიღებული იქნა summit-ის დეკლარაცია, რომელშიც მოკავშირეებმა კვლავ დაადასტურეს თავისი ერთგულება ნატოს ბუქარესტის summit-ის გადაწყვეტილების მიმართ და აღნიშნეს, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი სახელმწიფო. ნატოს ქვეყნებმა გამოხატეს მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ მის საერთაშორისო და აღიარებულ საზღვრებში. ალიანსის წევრებმა მოუწოდეს რუსეთს გაუქმოს გადაწყვეტილება საქართველოს რეგიონების დამოუკიდებლობის აღიარების შესახებ და შეასრულოს ევროკავშირის შუამდგომლობით მიღწეული ცეცხლის შეწყვეტის შესახებით ნაკისრი ვალდებულებები. მოკავშირეები მიესალმნენ საქართველოს მნიშვნელოვან წვლილს ნატოს მიერ წარმოებულ ოპერაციებში და განსაკუთრებით ავღანეთში, საერთაშორისო უსაფრთხოების მხარდამჭერი ძალების ოპერაციაში. ამავე დროს დეკლარაციაში აღინიშნა, რომ ალიანსი აქტიურად უჭერს მხარს საქართველოში მიმდინარე ფართომასშტაბიანი რეფორმების პროცესს და მიესალმება საქართველოში ნატოს სამეკავშირეო ოფისის გახსნას, რომელიც ხელშეუწყობს ალიანსის მიერ მხარდაჭერის აღმოჩენას ამ რეფორმების გატარების კუთხით. ნათქვამია საქართველოს საგარეო უწყების მიერ გამოქვეყნებულ განცხადებაში. ნატოს მხრიდან უპრეცედენტო მხარდაჭერა ქართველი პოლიტოლოგები და პოლიტიკოსები ლისაბონის სამიტის შეფასებისას პირველ რიგში ნატოს მხრიდან არაწევრი ქვეყნისადმი გამოჩენილ ყურადღებას და კეთილ განწყობაზე საუბრობენ. არ არსებობს ანალოგი ასეთი მხარდაჭერისა იმ ქვეყნისადმი, რომელიც ჯერ მხოლოდ ნატოში შესვლის სურვილს გამოთქვამს. გარდა მხარდაჭერის სიტყვიერი გამოხატულებისა, პირველად საქართველოსთან თანამშრომლობის შესახებ ნატომ ოფიციალურ დოკუმენტშიც მიანიშნა. ერთის დადასტურებული არის ბუქარესტის გადაწყვეტილება, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი, როგორც აღნიშნული დეკლარაციაში. ყველა დეტალი ამ გადაწყვეტილებისა, ანუ ეს არ არის უბრალოდ რაღაც ფუჭი სიტყვები. მეორე მხრივ დადასტურებულია იმ მექანიზმების ქმედითობა, რომელიც დღეს გააჩნია საქართველოს და რომელთა გამოყენებითაც საქართველო სულ უფრო წინ მიიწევს ალიანსში წევრობის, სულ უფრობიანი წევრობისკენ. განსხვავებით რაღაც განცხადებებისგან არის უკვე ოფიციალური ნატოს დოკუმენტები, რომელსაც დასჭირდება შესაბამისი პოლიტიკის შემუშავება და აუცილებლად უახლოესი წლების განმავლობაში ჩვენ ალბათ რაღაცნაირად მომწრევი იქნებით იმისა, რომ გადაიგმება კონკრეტული ნაბიჯები და უფრო მეტ კონკრეტულ კრიტიკას შეიძენს საქართველოს დაახლოება ნატოსთან.